გაბრაზებული ვარ. ჩაის დაყენება დამავიწყდა, წუხე. ამოვრეცხავ მეთქი და ეგერ დამეყარა ძირს. ვყრიდი, ვითომ იმ თავის იმიანად ისე ჩავყრი თქო. ხელით არ ამოვიღე და პირდაპირ იქ დამეყარა. всё, უკვე ჩავყარე მგონია და სად ჩავყარე, იატაკზე დავყარე პირდაპირ. გაბრაზებული ვარ. როგორ არის, იცით? როდესაც მე მეჩქარება, რომ რაღაცა გავაკეთო და თან კიდე რაღაც საქმე მაქვს. ყოველთვის ისე მემართება, რომ საქმეებს ვიმატებ, გასაკეთებელს. თორე რამე რო ესე ვიჩქარო და გამოდიოდეს, ეგეთი არ ვიცი. მქონდა მანამდე, გამოდიოდა, ეხა არა. მაღაზიაში წავედით ყველანი ერთად, პური მოვიტანე, კარაქი მოვიტანე და ამათ რკევი სტაცა დილროლს ხელი თუ ორბიტი არ ვიცი. მოური ეგ ნელა ოღონდ. ხო და ანუ ვერ დავტოვე ესენი. უნდოდათ წამოსვლა და თან გასეირნებაც გამოუმატეთ. დღეს დილით. კაი დედიკო დამეცადე. ავდექი როგორ იცით, მუხამ. მე თურმე ჩემი ტელეფონი დამიყენებია უხმოზე, აღარც მახსოვს, როდის დავაყენე, იმიტომ რომ მესიჯები რომ მოდის, სულ ხმები რო არის, მუხლანის აწუხებს. არ უყვარს. ხო და უხმოზე დამიყენებია, გაუშვი, თუ არ გინდა ხელს ნუ კიდებ. ბიჭოს, ვინმე გეხვეწება, ის აიღე მაინც და მაინცო, ხო არ გეხვეწები? ხო და ძვირფასებო, ისე მოხდა, რომ ჩამეძინა მე და გვიან 25 წუთზე ავდექი, გაშლეს უფრო კარგად ეგ. 25 წუთზე ავდექი ცხვირს. უცებ ავაგდე გეგა, ისა გოდე. ხაჭაპური გამოუცხვე, ჩაი მოვადუღე, ჭამა მოასწრო და 10 წუთი რო აკლდა ეგრე წავიდა. აი მაინც მოვასწარი. თავისით წავიდა. მარტო მე ვერ ჩაცმულიც არ ვიყავი და ვერ წავიდოდი. ხო და ესე. ეს არ იყო, ამის გარეშე არ უყვარს გეგამ ძლივს დაიწყო კარაქის ჭამა და კარაქი უნდოდა, ისე არ უნდოდა ჩაი, წუხელა არ მქონდა. ხო და მაღაზია წავედით ყველა სამივე. მე და ჩემი აპაჩები. დამეყარა აქ ჩაი. რა არის დედიკო, რა გინდა? ჩუსტები ჩაიცვი იქეთ არ მიხვიდე ახლოს ნიჟარასთან. შენ პატარა ჭიქა გინდა? ადასაც უნდა პატარა ჭიქა. მოდი. ხო მოურიე. მოურიე კარგად. მე მინდა ეს კიდე. და მე. რკევი გამოიღე, დე. მეგონა რომ არ მქონდა ერთჯერადი ჩაიები და ტყუილად ნერვებიც მოვიშალე. დაიცა დედიკო, წაგისვრი. ტყუილად ნერვებიც მოვიშალე. ვაიმე ხალხმა, ჩემი გამომწერები, არ ვიცი, ბევრი მყავს მე მგონი Facebook-ზე მეგობრებში და წუხელ გავაზიარე. ახლანდელი გადაღებული იყო იმის სახალხო კონტროლის. და რატო გავაზიარე? იმიტომ გავაზიარე, რომ მე რო დამიწერა იმ ვიღაცა მარი, მე მგონი მარი იყო, არ მახსოვს. მოკლედ რომელიღაცამ რო დამიწერა მე რო ისო შეეშვიო ამ მარგარინის ტიტყნასო თუ რაღაცა და ასე შემდეგ. მე როგორ უნდა შევეშვიო მარგარინის ტიტყნას? მე მაინც ვიცი ხო რას ვაკეთებ, ხო? მაგალითად, ჩემთვის ვამზადებ, ჩემი შვილებისთვის და ვიცი რას ვაკეთებ და. აი ისეთ ადამიანებს მე ის რო დამიწერა, ისეთ ადამიანებს ხვდება ზუსტად იქ გაკეთებული ტკბილეული, ის ალბათ განსაკუთრებული გემო აქვთ იმათ ძალიან, რას ამბობ დაობებული იმის ღმერთო, ღმერთო, ვაიმე რას უყურე წუხელ მართლა. კრემის ის რო არის, ხო იცით? რა არის? ტომარები. ტომარები. რა დედიკო, გამომართვი და ჭა. მოკიდე ხელი დედო. ეს კევი ხო გაქვს კიდე? ეს როცა გემო გაუვა და არ მოგეწონება, უნდა გადააგდო. კიდე მოგცემ მე. რა არის და კიდე ცხელია? მიდი აბა. დაობებული რა ნახა, როგორ მიყვარს ის ქალი. ძალიან კარგია რომ დადის ეგრე. მადონა კოიძე. მაგიტო გავაზიარე ზუსტად რომ ენახა ხალხსაც. რა გინდა აი ნახეთ როგორ არის ძვირფასებო. ზოგი მაინც მიდის იქ და მაინც ჭამს. ოღონდ ვერ გავიგე რატომ. რა ძალა ადგიათ. თუ ფულს იხდი ადამიანი, ისეთში გადაიხდი, სადაც მართლა აქვთ სისუფთავე. და ვითომ ხვალ ვაპირებდითო იმ ქალმა, ეგ უნდა დაეჯერებინა ეხა, მაგას არ მგონია რომ მაგი დაეჯერებინა. ხვალ ვიწყებდითო იმას სისუფთავეს, დასუფთავებას. დედიკო, ჩაი უნდა მიახუბოდე? მიაყოლე ჩაი? რა? მოსვი დედიკო, ჩაი მოსვი. პურს რო უკიჭავ, მერე ჩაი მოსვი. დალიე. კარაქიან პურთან ერთად და უფრო გემრიელია. ხო, გე დე. რომ გაია ჩაი პური. კი დედიკო, კიდე დაგისხ. დედიკო, ის გულიც გემრიელია, დე? აი, მიდი, არაა ცხელი. მოკლედ ესეც ასე. ეხა მე მინდა ყავას გავიკეთებ. ჩემთვის. ჩემთვის უნია ჭიქაში. ბევრი არ მინდა, სიმართლე გითხრათ, ნახევრამდე გავიკეთებ ამის სავსე ყავა, რა ვიცი, მე ვერ დავლევ და. გრძელი კოვზები სად არის? გრძელი კოვზები. რატომ ვნახე, რომ იქ ჩავაგდი? აგე ყოფილა, გამირეცხია. ორივე იქ დევს და მესამე, ჩემს ჭიქაში დევს მაწონი, რომ იმას ვქენი. აი ასე. და კიდე მინდა. ეს მაგარი ტიპია, მარტო იმას სვამს, რა ჭამს კარაქიან პურს. წყალი არ არის ჩაიდანიც გასახეხილი. რამდენიმე მომატე არ დამიხედია სასწორზე, ეხა ავიწონები. მაინტერესებს ეს სამი დღე რო აშვებული მქონდა. წუხელ ღამე რას იყო რო ვუყურებდი გვიან? პირველის მერე ძალიან მომინდა ლობიო, პური, მჟავე, იმიტომ რომ გუშინაც ვჭამე, მაგრამ თან ამათ ვაჭმევდი და გემრიელად ვერ მივირთვი და ყველას რო ეძინა დავჯექი და ღამე რო პირველი საათის მერე მივირთვი. მოვალ ერთი წამი. 58 და 100 ხალხნო. წარმოგიდგენიათ? გუშინ უცებ ვერ მივხვდი მე, მაგრამ რაღაც საშირო იყო საქმე. ხო, იმაზე კი. ტემუდან რო ჩამომივიდა სპორტიულები, შარვალზე დიდი მეჩვენებაო, კი, შარვალი დიდი ჩანს, ეს ზომა გამოვიწერე, მაგრამ ნახეთ ეხლა რაშია საქმე. ძალიან მაღალ წელზეა. და გუშინდელ ტანზე, მაგალითად, იმდენ ნაჭამზე კარგად მქონდა, მაგრამ. მე ჩემი თვალით, მაგალითად, მე არ მომეწონა დიდად, იმიტომ რომ მე მიყვარს მოკლედ რა, უფრო სხვანაირად რო ვიყავი, მაგალითად, აი წინა დღეებში 55 კილო რო ვიყავი და ნახეთ 28-დან 28, 1, 2, 3, 4, 5 ხო არ დღეს? 6 დღეში 20 იმამდე 58 კილომდე მოვედი. ძალიან ცუდია, მე თუ მკითხავთ. მუხრანი რომ მეუბნებოდა რომ ერთ კვირაში მოიმატებო. არა გაქვს? გულს არ ჭამს. მართალს ამბობდა, აი რა არის ეხა ეს? აი რა არის ეხა ეს? ჰა? არ უსვია დედიკო მაგას. აგერ მაქვს პური და გაგიკეთებ, მაგრამ ეხა რა არის ეს დედიკო? მაგიდაზე ისეთი გადმობრუნებულად პური არ უნდა მე მინდა. წაგისმევ შენც, ნე. გაიგე გეკა? დაიცა, დაგიმატებ. 3, 4, 5, 6, 7, აა. დედიკო. ხო დედა. იქ კიდეა. ხო, ვიცი. ჯერ ის დალიე და ის დაიმატე, მერე ცოტაა იქ. იქ კიდეა ის კიდე. დანით არ მაქვს მე ამას რო ვაკეთებ. დანით გემრიელად, ასე უფრო მომწონს, ჰე? კოზით. გეყოფა ეს ერთი ნაჭერი? ჰა? გეყოფა? კი და აბა ეხა ყავას გადავკლავ ერთი წუთით დეუცებ. დედა რას მიგავს ხელები? არ ვიცი, ჩანს თუ არა, მაგრამ საცოდაობაა ხალხო. საცოდაობა. ტონ კაია? კაია, დე. ხო და მოკლედ ესე. ვერ მოვახერხე გუშინ მოსვლა, იმიტომ რომ გოდეს სახაზავი არ მქონდა ხალხო, ორი სახაზავე ვუყიდე. გოდეს. რა ვიცი, ნაჩვენები მექნება მე მაგე თქვენზე, ლურჯი და ყვითელში იყო. სულ ეჩხუბები, რომ აი წაიღებს ან დამტვრეულს მოიტანს, ან არ მოიტანს. წიგნიც დარჩა რამოდენიმე, ანუ ეს შესვენება რო იყო, რაც თოვლი იყო, წიგნი, ხელოვნების წიგნი იყო იქ სკოლაში. მერე კითხვა არ უნდა. არ ვიცი რა გავაკეთო, როგორ შევაყვარო წიგნის კითხვა. ვუთხარი, რომ დედიკო თუ არ ისწავლი და უფრო იქეთ-იქეთა არ მოინდომებ, მუხა იქნება ჯარში, არ მიატოვებს, ჯერჯერობით არ გვაქვს მას ეს საქმე, რომ ჯარი მიატოვოს და ამიტომ მოკლედ იქნება ამ სამსახურში, ასე რომ შენც მაგას მიგაყოლებ მეთქი, იმიტომ რომ თუ მუხა კიდე სამს ერთად გადააბავს კონტრაქტს, კაკრას ორი წელი კიდე გოდეს მისვლიდან, ანუ სკოლა რო შეუსრულდება და სრულწლოვანი რო გახდება, მოკლედ რა, ჯარი რომ მოუწევს მაინც რომ მოიხადოს, შენ გაგიშვებ ეგეთ და იქნები მამა შენი ორი წელი იქნება თქო შენთან და კაკრას ძალიან კარგად შეეჩვევი, შეეწყობი თქო, აბა სხვა გზა არ არის. თუმცა მაინც არ ვაპირებ ეხა ამის გამო რომ აი ეს ვუთხარი დანებებას და რომ არ ვეცდები რომ ისწავლოს რაღაც მსგავსი არ იქნება, მაგრამ აი ეს ვუთხარი გაბრაზებულს ხო დედა? გული არ გინდა? გული არ გინდა ხო? აი. ა. უი, წყალი მოვიდა როგორც იქნა. ცოტა უკეთესი ნაპორით. ხო და ეს ესეთი ამბები ძვირფასებო. მე ვარისფერი კაია. კაია, ხო, ვარდისფერი. მაგიტო გიყიდე. კრემი არ წამისვია ხალხო, ვერ მივედი. ეხა ყავას რო დავლევ მივალ და გავიკეთებ მათ. წუხელ ხამეც არ წამისვია. 3 საათზე დავწექი. მე დავწექი. დღეს ადამ გაიხვიცა ადრე. ტელევიზორის პულტი დავკარგე, ტელევიზორს ვერ ვრთავ და ამათი გართობა ძალიან ისეთი საქმეა. სიმართლე გითხრათ, ეხა იქეთ ოთახში ყველგან კუბიკები ყრია და სათამაშოები, ზალა რო ქვია იქ. მუხა დღეს ზუგდიდში მიდის. ხო და მოკლედ, მე არ ვიცი. აი. ჩემი ბინა მინდა. ჩემი საკუთარი. არა, საკუთარი მინდა. და გინდა იყოს მაგალითად იპოთეკა, მაინც კი რა თქმა უნდა მეშინია, როგორ არ მეშინია, ძალიან, რა ვიცი, მაინც, მაგრამ თუ არ გარისკე, არაფერი არ გამოვა, მე ვფიქრობ. ამიტომ ცოტა უნდა გავარისკე. დედიკა! მოვიფიქრებ 1-2 წლის მერე მაინც არ ჯამის. დედიკო, მორჩი? კი. მორჩა ხდე, კაი ბიჭი ხარ. მორჩა. მიირთვა. შენი ჩაიდანაც დავუსხი დედიკო მაგას მე. ეს მარტო კიდე გინდადე? ხო და ეს მუხრანის ერთი კონტრაქტი, არა ეს მეორე მთავრდება ეხა ახალი წელი აწი რომ მოვა, მაშინ არა, მომავალში კიდე. ანუ 26 როცა დამთავრდება. მაშინ. ეხა ხო შემოვა 26. ხო და აი ეს 26 წელი რო დამთავრდება, მაშინ დეკემბერში მთავრდება. ხო და მერე ცოტა რამე რომ მიეცემა, იმით ვფიქრობ, რომ თან იმასაც პირდაპირ მისცემ მეთქი და რომც იყოს იპოთეკა, რამე გავაკეთოთ, თქო ვეუბნები მუხას, უბრალოდ ეს 2 წელია მაინც, თითქოს მაინც 2 წელი არის დარჩენილი და რო არ გადის ეს ესეთი რა ვიცი. მე ზოგადად ვარ ესე სულ სწრაფი ადამიანი, რაც რა ვიცი, ზოგჯერ მომწონს, ზოგჯერ არა, დიდად სიმართლე გითხრათ. აი. ყავა არ დამილევია ჯერ და გოგოებმა დამირეკეს ლიკამ და ნათიამ და მეუბნებოდნენ, რომ აი ნახე მგონი ეხა ამდგარავ იმით რომ დამინახეს პიჟამით რო დავდიოდი. არა მივუთხარი, სადღაც 11-ის ნახევარზე ავდექი. მაგრამ მაინც რა აქეთ მომივა ეხა ეს ბავშვი. წადი დედიკო ეხა. მიდი, ითამაშე ძმას, ეს ჩამოიწი. ძმასთან ითამაშე, ოღონდ არ იჩხუბებ, კაი? კუბიკები ააშენეთ. ჩუსტები აქ დატოვა. წავედი ვძარბაზებო ეხა და გემშვიდობებით. მოვალ მერე.. შევეცდები რომ მოვიდე. დროებით აბა ძეფასებო, ბედნიერ და მშვიდობიან პოზიტიურ დღეს გისურვებთ ყველას. სარეცხი გავრეცხე ერთი ვანა სავსე მაქვს გარეთ, მიდევს რო არ გავფინო, არ შეიძლება. მეორე პარტია ეხა გაირეცხა და იმასაც გამოვიღებ და გავრეცხო და მერე ჩემი დუტის ქურთუკი შევაგდო და გუბიდები არ უნდა. ჩავდე. კარგი, შენ ითამაშე, დე. შენ ითამაშე თუ არ უნდა. იმას ვქენი, რა ქვია. ქლორში ჩავდე ხო ჩემი ქურთუკი და რაღაცა ქონდა აი აქ ხელზე. არ ვიცი, ვერ გამოვიყვანე, გავრეცხე მანქანით, მაგრამ არ მოსცილდა, ამიტომ ქლორში ჩავდე. ეხა იმათ შევყრი და თეთრეული მედო კიდე რო გავხსენი ხან. გაირეცხებოდა, ხმა არ ისმის და მორჩა ალბათ, იმიტომ რომ ის 40 წუთიანზე ჩავდე მანქანაში, იმიტომ რომ 30 გრადუსზე მაღლა არ მინდა თეთრეული რო გავრეცხო და გავაფუჭო. გალი გაჰე. რომელი კარი? იქიდან. ღიაა, დაკეტე. დაკეტე. ღია მქონდა აი. დაკეტეზე იძახის, გააღეს. ხო. წავედი აბა. დროებით ბედნიერ და პოზიტიურ დღეს გისურვებთ ყველას.